Sazarelim კვლელობა მოხდა ჭიათურაში მოკლულია ტაქსის მძღოლი 50 წლის ამირან თაბაგარი, რომელიც წუხელ გვიან ღამით სამმა ახალგაზრდამ ტაქსის სადგომიდან გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანა. Დაკარგული ამირან თაბაგრის ძებნა დღეს დილიდან დაიწყო. Მეზობელია ჩემი და ჩემთან გეიზარდა იმ ქუჩაზე და ნორმალური კაცი იყო და რო ქონდა ყველასთან მეგობრობა და სიყვარული და აგერ მეზობლები და ყველა. Ბოლოს როდის ნახეთ? Uși, n-au chiar gana, mi-e rea gana, mi-e rea gana. Nu vin vestea în conflict cu Arconia, cu Araperiul? Ara, Araperi, masezi, masezi, mi-e rea gana, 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 საღამოს დაახლოებით 18 საათზე მოკლულის გვამი სოფელ კაცხის მიმდებარე ტყეში აღმოაჩინეს. გატაცებული ტაქსი ერთ-ერთ ეჭვმიტანილთან ერთად ზესტაფონის ტერიტორიაზე დააკავეს. Პოლიცია კიდევ ორი ეჭვმიტანილის ძებნას განაგრძობს. ტაქსის გარდაცვლილ მძღოლს ამირან თაბაგარს თავში სავარაუდოდ ბლაგვის საგანი ჩაარტყეს და ხევში გადააგდეს. Შემთხვევის ადგილზე ამ წუთებში კრიმინალისტები მუშაობენ.